მოგესალმებთ ყველას. გვაქვს სასაცილო ინფორმაცია. გუშინ ღამის 12 საათზე რუსთავი 2-ის ეთერში გაჟღერდა ინფორმაცია, რომ თურმე შეცვალა საქართველოს წაურთმევია ხმები ქართული ოცნებისთვის. ბატონმა მამუკა მდინარაძემ გააჟღერა ეს ინფორმაცია, დოკუმენტიც აჩვენა, რომ ჩვენს ერთ-ერთ მაჟორიტარს 322 ხმა წაურთმევია თურმე ერთ-ერთ უბანზე და ძალიან სუბუქად რო ვთქვათ, ასე ვთქვათ, ცუდად მოიხსენია აღნიშნული ჩვენი მაჟორიტარი იმ კუთხით, რომ როგორ შეიძლება სერგეენკოს ჰქონდეს არაფერი და ვიღაც იანა კამოზას ჰქონდეს 312 ხმა. პირველ რიგში სუბუქად რო ვთქვათ, ბატონო მდინარაძე, ეს არის შეურაცხყოფა თქვენივე მოქალაქის, ჩვენ ვართ ჩვეულებრივი მოქალაქეების პარტია, რომელსაც ყელში ამოუვიდა ის სისტემა, რაც მათ შორის თქვენი დამსახურებაც არის და სრული სპექტრი ზოგადად ისტორიაში რო გადავხედოთ. ამიტომაც მოვიდეს შევქმნით ჩვეულებრივ მოქალაქეებმა ეს პოლიტიკური მოძრაობა. მაგრამ თქვენის განცხადება დამატებით ამყარებს იმ ეჭვს, რაც გუშინ ბრიფინგი განვაცხადეთ და ერთ-ერთი სქემა გავშიფრეთ დამატებითი, რომელიც მანამდე არავის არ გაუჟღერებია. მინდა გითხრათ მოკლედ, რომ გუშინ დილის 10 საათზე 11:04 წუთზე დავრეკეთ ცესკოში, რომ დაგვეზუსტებინა, რომ რატომ აქვს შეცვალე საქართველოს პარტიული სიით 1300 ხმა და მაჟორიტარული სიით 5900 ხმა. ან როდესაც ადამიანი შედის უბანზე, ორივეს ხაზავს 90%, ხო? მაჟორიტარსაც ერთ ნომერს ხაზავს და მეორესაც. როდესაც ამაზე დავრეკეთ, გითხრეს, რომ ნუ იქ რაღაც დასათვლელია შეიძლება, ზოგჯერ შეიძლება არ აიჩიეს თქვენი მაჟორიტარები არჩიეს მხოლოდ და ეს ნუ აბსურდი რაღაც გვიპასუხეს. შემდგომ უკვე 4 საათზე დავპოსტეთ ბრიფინგი შესახებ აღნიშნულ თემაზე და პარალელურად ყველა ტელევიზიას, მათ შორის მთავრობის ტელევიზიებს და ოპოზიციურ ტელევიზიებს გავუგზავნეთ ინფორმაცია ამ დეტალებზე, რომ ესა და ეს გამოვლენით ახალი სქემა, სადაც 70000-ზე მეტი ხმა შესაძლოა თეორიულად მიითვისა ოცნებამ. 6 საათზე ჩვენ შევდივართ საიტზე და 5900 ხმის ნაცვლად ვხედავთ 4001 ხმას. ანუ ჩამოგვაკლეს. 7 საათზე ქონდა ბრიფინგი აღნიშნულ საკითხზე და 12 საათზე ბატონო მამუკა თქვენ აკეთებთ განცხადებას, რომ თურმე იანა კამოზამ და შეცვალე საქართველოს, რომელსაც არც ერთი წარმომადგენელი არ ყავდა დამკვირვებლად და პარტიების 90%-ს დამკვირვებლად არ ყავდათ არც ერთ უბანზე წარმომადგენელი, თურმე ასე ვთქვათ, მიითვისეს ეს ხმები. კი თქვენ ახსენეთ იქ, რომ ეს ვითომ შეცდომა მოხდა და რაღაც, მაგრამ ისე გამოიყვანეთ ვინას იანა კამოზა. მე გეტყვით, რომ ირიბად ჩვენ რომ ვიმსჯელოთ, ხო? თქვენ ადასტურებთ გარკვეულწილად, რომ თქვენ ხართ მთავრობაში. დამკვირვებლები, ვისაც ყავდეს, პირველ რიგში თქვენ ყავდათ. თქვენი წარმომადგენლებიანად, ხო? და თუ თქვენივე ხმები ვერ დაიცავით, რამდენად ლეგიტიმური არის ზოგადად აღნიშნული არჩევნები? რატომ ვიძახი ამას? ჩვენაირი მდგომარეობა აქვს 15 პარტიას. მთლიანობაში ეს დისბალანსი რო ვიანგარიშეთ 70000 კაცს ცილდება. 70000 კაცი არის 7% 1 მილიონიდან, რომელმაც ოპოზიციური ხმების 1 მილიონიდან არის 7%. დაუშვათ 5%. ის 5%-ის თქვენ უკვე გიქვეითებთ ისე დონეზე, რომ თქვენ ფიზიკურად ვეღარ ქმნით ვერც საპარლამენტო უმრავლესობა 66 მანდატით. ხო? ამას რომ დავუმატოთ ის გაყალბებები, რასაც დებს სხვა ორგანიზაციები, კიდევ ერთ მინიმუმ 5% ემატება, ანუ მინიმუმ 10% თქვენ მოგაკეთეთ წესდარიგით. ანუ ამაზე ვსაუბრობთ გუშინ და ეს კიდევ ერთხელ დადასტურდა. და დადასტურება იმაშია, რომ ჩვენი ამ ზარით გუშინ 10 საათზე რომ მოხდა, ამის შემდეგ წამოვიდა ამაზე საუბარი, ამის შემდეგ გასწორდა რაღაცეები, ამის შემდეგ თქვენ განაცხადეთ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ამიტომ ჩვენი მოთხოვნა არის, რომ ვინაიდან ამდენი მტკიცებულება არის იმის შესახებ, რომ დიდი ალბათობით გაყალბებული არის არჩევნები და ხალხის აზრი არ არის დაფიქსირებული იმ პროცენტით, რა პროცენტით უნდა იყოს, თუნდაც 1% იყოს გაყალბება, უნდა დაინიშნოს ახალი საპარლამენტო არჩევნები, ახალი წესებით. და მინდა მარტივად გითხრათ, ბატონ მამუკა, იმის შესახებ, რომც არაფერი არ აღმოჩენილიყო
არც ერთ ორგანიზაციას არ დაედო შედეგი და არ ჩვენ აღმოგვეჩინა ეს ფაქტები. მარტივად გიპასუხებთ, რატო ვფიქრობ, რომ გაყავდა არჩევნები. წინა წელს, უпроსტად 4 წლის წინ, თქვენ მიიღეთ 48%. ამ 4 წელიწადში ლარი გახდა რამის სამნახევარი. მილიონამდე ადამიანი არის მოთხოვნა აქვს სიღარიბის მიღმა სიღარიბის მიღმა ფაქტობრივად მილიონამდე ადამიანი. პანდემიის გამო ასობით ათასი ადამიანი დარჩა მუშევარი. მოხდა 1000 უბედურება, აღარ ჩამოთვლი ამას ოპოზიციური პარტიები ჩვენად აღღერებენ და თქვენ ისე უგათ 48%. ამიტომ ძალიან მარტივად. ანუ ეს არის არალეგიტიმური არჩევნები, ამიტომ მე ვაჟღერებ ხალხის სურვილს და ხალხის იდეოლოგიას. როდესაც არ ფიქსირდება ის რეალური პროცენტი, რაც რეალურად ხალხის პროცენტია და ხალხის ხმების ოდენობას იდენტიფიკაცია უნდა იყოს, ხო? ჩვენ ყოველთვის იქ ვიქნებით და ყოველთვის მოვითხოვთ ხალხის მესენჯერები ვიქნებით ყოველთვის. ამიტომ კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ, ეს არის არალეგიტიმური არჩევნები, უნდა გამოცხადეს ახალი არჩევნები ახალი წესებით და ამ შემთხვევაში თქვენ დაამტკიცებთ კიდევ ერთხელ თუ ფიქრობთ რომ 48% აიღეთ, გამოაცხადეთ ახალი არჩევნები და დაამტკიცეთ ამის შესახებ. მადლობა.